გამარჯობა პროგრეს ლოდკომ აზროვნის საზოგადოებას. დღეს ვითამაშებთ BMNG Drives. ეს არის სიმულატორი, შეიძლება ითქვას Rigs of Road-ის გაგრძელება და დღევანდელი ვიდეოს მიზანი იქნება crash test-ები. World ავტომობილი კედელის წინაამდე გაესე მარტივად და სანამ საქმეზე გადავალთ, ვიტყვი რომ თუ ეს ვიდეო მიმაგრებს 100 ლაიკს, თუ მოგეწონებათ იმ შემთხვევაში, იქნება მეორე ნაწილიც და ამიჯერეთ ძალიან ბევრი საინტერესო რამის გაკეთება შეიძლება თამაში. ახლა კი ჩვენი პატარა ავტომობილით შევეცადოთ, რომ გაუმკლავდეთ ამ ავტომობილისთვის საკმაოდ დიდ კედელს და ნახოთ რა შედეგს მივიღებთ ამ ყველაფრიდან. აი ჩვენი კედელიც გამოჩნდა. უახლოვდებით და მე მგონი კედელმა საერთოდ ვერაფერი ვერ იგრძნო ავტომობილისგან კი. ოდნავ კედელი გამოიბურცა. ავტომობილი კი, როგორც ხედავთ, სავალალო მდგომარეობაშია. ახლა ეს ყველაფერი მოდით განმეორებაში შენელებულ კადრებით ვიხილოთ. რადგან ჩვენი პატარა ავტომობილი ვერ გაუმკლავდა კედელს, შევცვალეთ ავტომობილი და ვეცდებით ცოტა უფრო ძლავრი ავტომობილით დაუპირისპირდეთ კედელს და ნახოთ ამჯერად რა შედეგს მივიღებთ. ამჯერადაც ავტომობილი ცოტა იყოს უძლური გამოდგა კედელთან მიმართებაში, მაგრამ ნუ არც კედელს ეძია კარგი ბედი. მე იმედი მქონდა რა ავტომობილი გაანგრევდა კედელს და გააგრძელებდა მოძრაობას, მაგრამ ასე არ მოხდა. ახლა კი ეს ყველაფერი გამეორებაში ვნახოთ. რადგანაც ჩვენი სპორტული კარი ვერ მოერია კედელს, ცოტათ კიდე უფრო დავამძიმეთ და ბორიგი ავტომობილი სუბი სატვირთო იქნება, რომლის მეშვეობითაც უკვე ეცდებით ამ კედელს რაიმე მაინც მოუხერხოთ. ისე მაინც ვერ გაიარა კედელს ვერ გაცდა ჩვენი სატვირთო, მაგრამ ბევრად უფრო კარგ მდგომარეობაში დარჩა ვიდრე სხვა ავტომობილები. ახლა კი გამეორება. და უკვე ვაგრძელებთ ამჯერად ესეთი მძლავრი ჯიპი, როგორც დალიფტულია, გაძლიერებული, მოზადებული ოფროუდისთვის და ნახოთ ეს ავტომობილი რა შეძლებს და რითი გაუმკლავდება კედელს. უახლოვდებით 123 კილომეტრი საათში, მაგრამ ჩემი იმედები ჯიპმაც ვერ გაამართლა და ისიც შეაჩერა კედელმა. ამჯერად კი ნამდვილად უნდა გადავლახოთ კედლის ბარიერი და
პირად უფრო მომზადებული უფრო ძიმი ავტომობილით დაუპირისპირდებით კედელს. ასამოცი ფაქტობრივ ჩვენი ავტომობილისგან ნახევარი აღარ დარჩა და კედელი ისევ და ისევ უნებელი რჩება და რაღაც დაგვჩენია კიდე უფრო ძიმე საშუალებებით უნდა დაუპირისპირდეთ კედელს და ბოლო მცდელობა კედლის ბარიერის გადალახვისა და ის ის იმედად შეიძლება ვიყოთ მაქსიმალურად გავზარდე დისტანცია კედლამდე რომ სიჩქარე რაც შეიძლება დიდი განმოვითაროთ ამიტომ ვიწყებთ სვლას და ტრეკის ბოლოში უკვე კედელია და იქ როცა აღმოჩნდებით ჩვენი სიჩქარე შესაძლებელი და ნამდვილად შესაძლებელი ამ ტრეკზე განმოვითაროთ მაქსიმუმი მაქსიმუმზე იქნება 100 100 115 კილომეტრის საათში სიჩქარე მაღალი არ არის მაგრამ სამაგიროდ სატვირთო ავტომობილს ძალიან დიდი მასა აქვს და ეს უკვე ვაძლევს იმის საშუალებას როგორც ჩანს რომ კედელის ბარიერი გადალახული იქნას მიზანი მიღწეულია და ახლა ეს ყველაფერი განმეორებით შენელებული კადრით ვიხილოთ. მეგობრებო, როგორც ვიდეოს დასაწყისში ვთქვი, თუ მოგეწონათ ვიდეო, ლაიქები და 100 ლაიქის შემთხვევაში ვიხილავთ შემდეგ ვიდეოს და ძალიან ბევრი საინტერესო ცდების და ტესტების ჩატარება შეიძლება, მე პულსარი ვიყავი. მადლობთ ყურადღებისთვის.